Oncologiuri დაავადებების მქონე ბავშვები და მოზარდები საზღვარგარეთ მაღალტექნოლოგიურ კლინიკებში მკურნალობას შეძლებენ. ხელშეკრულება დღეს 31 ივლისს გაფორმდა. Ურთიერთთანამშრომლობის დოკუმენტს საქართველოს სოლიდარობის ფონდის ხელმძღვანელი ეკატერინა ფესტვენიძე, ანადოლუს სამედიცინო ცენტრის, ესპანეთის ქირონ სალუდის პროტონოთერაპიის ცენტრის და თელავი ვიხილოვის სამედიცინო ცენტრის ხელმძღვანელები აწერენ. Am proiectis parulepsi în curnalobis mireba, ertma baușma ucoșețlo. Saludi șestavazeps pacient, eps radiațiului oncologiis, ertertertis sahis schivur terapias, protonoterapias, romelits baușobis în curnalobis ocros standard sarmoatgins. Am centru și uca în curnala ertma sakartvelodan chamosulna baușma anam, da zalian argișe de gimivilet. La ceheba logistica strapat ganuitarda olaperi. Sabutebis ganhilo baușis chamosulna, șem de kratkmauna echimebis sapčos ganhilo tura. Tipis curnaloba este aici roie pota paus. Curnaloba am zălien strapat pact obrivat ce perchebis gareșe cei iară da ala zălien gla copilia. Paușe bici am olen strapat ar da uguien de bat curnalobis mire. I'm very happy about the signing of our agreement today after several months. Ძალიან მოხარული ვარ, რომ ხელი მოეწერა ამ ძალიან მნიშვნელოვან ხელშეკრულებას. Რამდენიმე თვე დაუღალავად შრომობდა არა მხოლოდ ქართული მხარე, არამედ ისრაელის მხარეც. Მნიშვნელოვანია ჯანდაცვის სამინისტროს წვლილი ამ მიმართულებით, ასევე იხილოვის სამედიცინო ცენტრის და სხვა მრავალი პირის, რომლებიც ამ შედეგის მისაღწევად შრომობდნენ. Ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ბავშვებს მიეცეთ საშუალება მიიღონ საუკეთესო და ულტრათანამედროვე მკურნალობა და დაამარცხონ ონკოლოგიური დაავადებები. საელჩო ძალიან მოხარულია, რომ ამ მხრივ შეძლო წვლილის შეტანა. Ჩვენ მომავალში აუცილებლად გავაღრმავებთ ამ მიმართულებით თანამშრომლობას და გვწამს, რომ ის საუკეთესო პრაქტიკები, ის ცოდნა, ის გამოცდილება, რაც ჩვენ გვაქვს, მეგობრებს და მოკავშირეებს აუცილებლად უნდა გავუზიაროთ. Კურნალობის პროგრამა თითოეულ ბავშვს მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურების მიღების თანაბარ შესაძლებლობას აძლევს. Გარდა ამისა, პროექტის მიზანია ონკოლოგიური დაავადებების მქონე ბავშვების ოჯახებს შეუმსუბუქოს ის ფინანსური წნეხი, რომლის წინაშეც ამ დაავადებებთან ბრძოლისას დგებიან. Პროგრამა დიაგნოსტიკას, ქიმიოთერაპიას, სხივურ თერაპიას, ოპერაციულ ჩარევას და პროტონოთერაპიას მოიცავს. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა დღეს, ისტორიული პროექტი დავიწყეთ, როცა ჩვენი ბავშვებისთვის შევძელით და სახელმწიფომ აიღო სრული პასუხისგებლობა და გარანტია, რომ ყველა ბავშვს, ვისაც ექნება ონკოლოგიური დიაგნოზი, მსოფლიოს საუკეთესო კლინიკებში მკურნალებთ, მათ შორის ყველაზე თანამედროვე მეთოდებით, მათ შორის ერთ-ერთი, როგორიც არის პროტონოთერაპია. Ამისთვის ბიუჯეტი არის დაახლოებით 30 მილიონი ლარი, თუმცა ეს ამით არ შემოისაზღვრება და ყველა ის საჭიროება, რაც ექნებათ, დაახლოებით 300 ბავშვი ვარაუდობთ გასული წლების განმავლობაში რომ იქნება ყოველწლიურად და ჩვენ ვიღებთ სრულ პასუხისგებლობას და ასევე ძალიან მიხარია რომ გამოჯანმრთელების როგორც პრეზენტაციებშიც ნახეთ გამოჯანმრთელების შედეგები საკმაოდ მაღალია და მინდა რომ ყველა ბავშვს ყველა პატარას ჯანმრთელობა უსურვო და თუ რამე მონაწილეობა ამ მიზნით ჩვენი მხრიდან შეიძლება იყოს საჭირო ყოველთვის დავთვალოთ. Მართლანობა თურქეთში ონკოლოგიის თვალსაზრისით ზოგადად არის ძალიან მაღალი. Განსაკუთრებით როგორც სოფლიო სტატისტიკა აჩვენებს და ჩვენი გეოგრაფია ევროპის მხარე, ანუ პედიატრის ონკოლოგიის მატება სამწუხაროდ არის ძალიან მაღალი. Შესაბამისად მომართვიანობა საქართველოდანაც საკმაოდ არის გაზრდილი. აი ამიტომ დაიწყო საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრომ ფიქრი იმასთან დაკავშირებით, რომ ეგებ რაღაც იმისთვის, რომ აი ეს მაღალი ხარისხის კურნალობა ზოგადად ონკოლოგიური იყოს ყოველ ხელმისაწვდომი, დავიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა, რომელსაც უკვე რამოდენიმე თვე ვმუშაობთ. Იყო ხანგრძლივი კონსულტაციები, იყო დიდი მუშაობა და შესწავლა საქართველოს როგორ ანუ ონკოლოგიურ თვალსაზრისით თუ რა პრობლემებია ძირითადად ჩვენი სტაფის მიერ. Რამოდენიმე თვეში შევისწავლეთ საქართველოს პრობლემები ჯანდაცვის მხრივ და ზოგადად ონკოლოგიურ თვალსაზრისით. Მოხდა ეს პროექტი, რომელიც აძლევს ყველა ბავშვს ძალიან მინიმალურ ფასად მიიღოს 0-დან 18 წლამდე ონკოლოგიური დაავადებების, როგორც სოლიდური, ასევე ონკოჰემატოლოგიური დაავადების კურნალობა. ჯანდაცვის სამინისტროს განცხადებით, საზღვარგარეთ კურნალობის პროგრამა გარდამავალი ეტაპია. საქართველოში თანამედროვე სტანდარტების მაღალტექნოლოგიური აპარატურით აღჭურვილი ბავშვთა ონკოლოგიური სახელმწიფო ცენტრის გახსნამდე.